გამარჯობა, უფასო საფრთხეები ხო არ გინდათ? სამში კი, ვიდეოს ვიღებთ და ეს სამში კითხვას დაგისვამთ და თუ გამცემთ პასუხს, მრავალს დაესწრებით. კაი. სახელი? გიორგი. გიორგი, სასიამოვნო არის სანტა კლაუსი. სასიამოვნო. კაი. მოკლედ პირველ შეკითხვას დავუსვამ ახლა მე გიორგის და გიორგი, შენი აზრით სანტა კლაუსს ქართველები რას ეძახიან? აი ძალიან მარტივი შეკითხვაა. სანტა კლაუსს რას ეძახიან? ხო. აი შენი აზრით. თოვლის პაპა. ნამდვილად. პირველი სწორი პასუხი. მოვიგე? ჯერ არა, კიდე ორი შეკითხვა. კი ბატონო, კარგით, კარგით. მეორე შეკითხვას დაგისვამ. კი. შენი აზრით, რამდენი წლის ვიქნები მე დაახლოებით? რამდენი წლის იქნები? 27. აა მეტი? კი, მეტი. მეტი? 28. 28? არა. მალე მასალა. 23500. ვა! ესე იგი.